Ах ты. Ахла просто тка. Опа. Опа. Эс рарис. Могисанмт ყველა ჩემს აღსემოზნებსა დღეს ჩვენ ვართ Hypixel-ზე, მაგრამ ერთ საინტერესო ვიდეო უნდა გადავიღოთ, რაც ძალიან განსხვავებულია, რაც საქართველოს თითქმის არ არის გადაუღია, ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცნობ ვინმეს თუ გადაუღია. მოკლედ, ახლა აღიხსნით. Hypixel-მა 2021 წელს დაამატა Atlas-ი. სადაც ჰაკერები არიან და შეგიძლიათ ჰაკერები დაათვალიერო დუელებში, Bedwars-ში და Skywars-ში. დღეს დავათვალიერებ Bedwars-ში, ნახოთ ნამდვილად ჩეთერები არიან თუ არა ეს დარეპორტებული მოთამაშები და მოდი პირდაპირ შევუდგეთ საქმეს. კარგი, შემოვედით და ეს ტიპი არის ჩვენი სასპექტი. როგორც ჩანს, 9 წუთიანი თამაშია, ამიტომ ხო არა 9 წუთი დარჩენას არ ვაპირებ აქ. ახლა ნახოთ რა სიზონს მოიცა, ცოტა ავაჩქაროთ. აი ახლა შევან. აუი, ჯალტაში ლაკი ბლოკია. კარგი, მოდი ავაჩქავთ კარგად, კარგად. დიდა ჯერჯიობით არაფერს არ აკეთებს ისეც. პროსტა მაღლა მიდის. და მიდის ამათთან რა. აუ ნახოთ რა სიზონს. რა თუ დაარებოდეს? ტიპი იმენა ნუბია, რატო დაარებოდეს ეს? გაიწავიდა. ხუთ კულზია. ხო, კარგი, მოკლედ ეს ტიპი ნამდვილად არ ჩეთევს. გადავიდეთ შემდეგს. აჰა, ეს წას. აბა, უფრო სოლოში ჩეთევებენ ხოლმე, აბა, ნახოთ რა სიზამს ეს. ჯერჯერობით მაღაზიაში შედის, ჩვეულებრივ რაღაცებს აკეთებს. აბა ნახოთ ახლა რა სიზავს. ჩოლებრი მიდის ესეც. ვა. ისეც არაფერს არ აკეთებს რა რა. აუ ნახოთ. ტიპი გაიგდეს. იგდებენ ამათ, კაი არა. კარგი, აბა ეს ტიპი ნახოთ. ეს ტიპი სად აფკაოა რა, აფკაი. ესეც ჩოლები რომ ისაკეთებს. დღეს დღეობით ყველა ჩეთერი გონია ჩოლები მოთამაში. ო, მოიცა, მოიცა, მოიცა. ეს რაღაცნაირი ჯოს თქოს. შეიძლება ცდები, მაგრამ რაღაცნაირი ჯოს. ეს ჩოლები სპიდ ბრიჯი არა. ვა ვა ვა. ერთ კულზე დატოვა. უბრალოდ კარგი მოთამაშე ჩანს. აუ ნახოთ. 4 კულზე მოკლავს იმას. მოკლა. კაი, აბან. რა ვიცი, არ ვარ დარწმუნებული, ნამდვილად ჩეთერია თუ არა. სად გაისრულა ტიპი? კაი. ახლა რა სიზავს? ჩოლბრო დურაშავს, კარგი. აა, წავიდა. არ ვიცი რა, ამას ნამდვილად ვერ ხვდები, ამიტომ გადავიდე შემდეგზე. კარგი, მოვედეთ კიდევ ერთხელ შემდეგზე. ეს არის 4-ები. როგორც ჩანს, პირველ რიგში სასპექტია. ესე როგორ ბრიჯავს ყველა? იმ მაგარი ბრიჯია, მე ვერ დავამოღავნი ალბათ ძანაც რომ მოინდო. იმენა ყველა კარკლიერს არებორდებენ დიდი. ვიღაცა ისეთი მაინც დაარებორდეთ. ვიაფერს ვერ ხედავ ახლა ანკ. უბრალოდ ემერალდები აიღო. წავა ახლა ბაზაზე. ვა. კარგი, შემოვედით კიდევ ერთხელ, იგივეა? არა, იგივე არა. ეს ტიპი რა შეა, სამჯერ გახსნა ჩესტიმ. 4-ჯერ დაში. ახ ტიპი. ახლა პროსტო დგა. ოპა. ოპა. ეს რა არის? ოხ ტიპი, კაი დაწ. ეო, იმენა გოდბრიჯ. ოპა, წავიდა, წავიდა. ეს გავთავდა ბლოკები.
აჩქარებული ძალი მაქვს ტიპი ისე დარბის. კაი, მოკე ეს არის რა. კარგი, შემოვიდით. აბა, ახლა მაჩვენოთ თქვენი ძალი. აბა. ცა მე მგონი ეს ფრუტბერის ბრიჯს აკეთებს, რაღაც ახალი ბრიჯი მეთოდიურ აკეთებს. ხო არ გადაუ, როგორ აკეთებს? ბიჭო, ნახე რა სტრაფა დავიდო. ტიპი. ამას ბიჭო აქ რა. ესეთ გეიმინგსგან ტიპსაც ვერ გავდიხს, რანობი ხარ. აბა თუ დაკლაჭოს, შანსი არა. ბიჭო, ნახე რა მაგარი გეიმინგსგან აქტივი. ოპა. ოპა, ოპა, ოპა. კატი, ხა საძოლი? შანსი არა. გაიგდო, გაიგდო, გაი ორივე გაი. მოიც, საძოლი კატი. მოიც. როგორ შეამოწმო? ეს საძოლი გამტყდარია ახლა. არ ვიცი რა, არ ვარ დარწმუნებული ნამდვილად. მაგრამ მე მგონი ამ თამაშისთვის ზედმეტად მაგარი გეიმინგს გამიქვი. ოპა, შემოვედით კიდევ, აბა ნახოთ. ტურნი რანკ. აა ამას ტურ ამა ტურნირი აქვს მოგებული. რა მაგრა ბრიჯოს ტიპი. ეს არ მგონია ჩეთეობდეს. შანსი არა. ორივე ერთად შევარდნენ. აი, ეს ტიპი ნამდვილად ჩეთევებს. ეს არ დაურეპორტებიათ. მეორე დაარეპორტეს, ეს არ ჩეთევებს. რა? ის დაარეპორტეს, არ ჩეთევებს, ეს დაარეპორტეს. მოიცა, იქნება ესე ჩეთევებს. აბა ნახოთ. არა, ბრატ, ეს გაიგდეს. ეს კიდე ეს ნამდვილად ჩეთევებს. ანუ ის არ დაარეპორტეს, რომელი ჩეთერი იყო, მაგრამ მაგის ტიმეიტი დაარეპორტეს. კარგი, არ ვიცი რას დავაჭირო. კაი, რადგან ტიმეიტი ყავდა, მაგრამ ეგ მაგის ბრალია. თვითონ თუ არ ჩეთეობდა. არ ვიცი, კაი, ამას დავაჭირ. აბა, მაჩვენე თქვენი ძალები. ეს სუსპექტი ყველაზე აქეც დგას, რამე აქ თავზე. დიდი არფრი. წავიდა, წავიდა. ფლატფრიც ვინაკეთებს აქ? ან ცოტა მაღლა წავიდა. შენ რა? ჩეთერია? არ ველოდი. ეუ. ჩეთერია, მაგრამ მაინც დააკლის. ხარ გადა. ტიპი საწოს არიცავა. ჩეთერის წინააღმდეგ არიან და საწოს არიცავა. აა, სამნი არიან ამ გუნდში. რა მაგარი კილაურ აქ. დააკლეს. აბა, ამჯერად რა ხდება? გადაფრინდება ყველგან. აი, ესეც ახალ მოდია. არ მითამაშე. აქაც იგივე მოხდა? მე გადავავით. ეს არის ჩეთერი. ესაა ჩეთერი. ხათავთ, რატეთ რანაიჯავთ. იქნა ორი ინიციატივები ნახტავა. აბა ნახტ რას. ეს ტიპი საერთოდ ნინძა ბრიჯებს არფს არ შავს ატო. ეუ. კარგი, კარგი. ხელით უნდა გატეხო სეგენსტოუნი? ხელით უნდა გატეხო? ე. ხო, ეს ნამდვილად ჩეთერია ამისიანი. თვითონ ვერ მიხდი, მაგრამ რაღაც кайხანი ჩერდება მაგ მაღაზიასთან. მართლა кайხანი გაჩერდა რა ჭირს. ეს ტიმ მაგარი ჭიდავს. ე, ჯამპ ბუსტ ფუშინი საიდან აიღო? ემერალდები არ ქონდა, უკვე ჯამპ ბუსტ ფუშინი აიღო ტიმმა. საიდან?
ჩამპუს პოუშენი აჯენდება. გატეხა? რატო ვერ ხედავ რა? ხო შეიძლება ჩატში დაიწერო, სულ გატეხა. ბორძოლისთვის აჩეთერო, სინდო, თუ მარტო ბრიჯინგი არა უშოს. ხო, მე გაიმ ბორძოლისთვის აჩეთერო. აბა საბულო. კაცმაცუნი რას იზავს? თავიდან აფკარად დგებიან ხოლმე ვერ ხდები. რა? რა? ო, ეს what the hell? აუი, მოიცარე წუთი. მე მქონდა აჩქარებული. უყურებს, თავს იქნებს. რაღაცნაირად უყურებს. შრიფტავს. ადის მაღლა. ეცა. გადააგდეს, მოკლა. აი, მოიცა ის აწაუშლა. ხო არ გადაო, ცენტრზე რა უნდა? ნუფს. აბა შეტევას. რაღაცნაირად ისე ურტყავენ ერთმანეთს, ვერც ვარჩევ რომელი აჩეთები და რომელი არა. კაი, ჩემოძო, აწი გაუთვალის. კარგი, მოკლედ ეს. მოიცა ერთ წუთი. ეთქი ჩეთერიას და ხوار გადავ. კაი, მოკლედ მეგობრო, ეგ იქნება სულ ალბათ ეს ტიპი ნამდვილად არ ჩეთერობს, ან შეიძლება ჩეთერობდეს, ამიტომ უბრალოდ ამას დავაჭერ. მოკლედ. აი, ბრავი რა, ჩემი ან საკმაოდ საინტერესო იყო. თუ მოგეწონა თქვენ ეს ვიდეო და კომენტარით რომ კიდევ გინდათ ესეთი ვიდეოები, იქნებ შემდეგში Skywars-იც გადავიღოთ და შემდეგ დუელებში ან რამეში და რავი რა, მე თქვენ გნახავთ შემდეგ ვიდეოში.